ეთნოპოლი შემოქმედებითი ჯგუფი, როცა ვიწყებდით გადაცემების მომზადებას, თავარ სამბიზნესს წარმოადგენდა მოგვეძია საქართველოს სხვადასხვა კუთხეში არსებული ეთნოფორები, ჩაგვეწერა ისინი და გვეჩვენებინა ფართო აუდიტორიისთვის. თუ სხვადასხვა გადაცემაში ჩვენ ჩავიწერეთ კახეთში ანდრო პაპა, ანდრო სიმაშვილი, რაჭაში ბატონი როსტომ გოგოლაშვილი, ოკრიბაში ძმები ხუციბერიძეები და ქაბატონი ნუნუ ხარატიშვილი, გურიაში ტრისტან სიხარულიძე, აჭარაში ამირან ბაბუ თურმანიძე, ქვემო სვანეთში ასევე ჯუმბერ მუკმანია და სხვა ბევრი. დღეს ჩვენ ვიმყოფებით სვანეთში და გაგაცნობთ ნამდვილ ეთნოფორს, ბატონ ისლამ ეფთიმე ფილფანს ოჯახთან ერთად. Yeah.
ოდნურად დრო ბევრი ქონდათ. საქმიანობა ძირითადად იგეგმებოდა. ოჯახში სამსახურები არ ქონდა. ვა, მოხედი ეგ, ა? სწავლობ ეს ბიშკერის, ნელ-ნელა სწავლობ, მაგრამ. აჰა, კარგია. ეს ის შემთხვევაა, სადაც დავძლიეთ შიში და ავიხდინეთ ჩემი ბავშვობის ოცნება. მე ვიმყოფები სვანეთის სიმბოლოდ ქცეულ კოშკის სახურავზე, საიდანაც მესტიის არაჩვეულებრივი ხედი იშლება. Дедаш мой дедаш, садилу
აღშავს მურყანი და დადებს ხოლი დადოს ისლამ. რო დავიწყოთ აი თავიდან, როდის მოისმინეთ პირველად, სად მოისმინეთ, ვინ გასწავლიდათ სიმღერას, რო მოვიგონოთ ეს ხალხი? ალბათ ოჯახიდან დაიწყო. კი ბატონო, ოჯახიდან რა თქმა უნდა. ჩემი დედა მამა ორივე მღეროდნენ. მამა ხო კაი მომღერალი იყო, მაგრამ არც დედა იყო ნაკლები მომღერალი რა და სკოლაში დაახლოებით პირველ ნომერი ვიყავი. შემდეგ ამისა რო წამოვიზარდე ბიძაჩემმა, მამაჩემის ძმამ ალექსი იყო მაშინ ხელმძღვანელი მესტიის ანსამბლის და პლატონს დაუთმო იმ კაცმა, ბიძაჩემმა პლატონს დაუთმო გუნდის ხელმძღვანლობა. რომ მივედი ბიძაჩემს უთხარი, მიმიღე თქვა, მაშინ ჰონორარი იყო და ხელფასებს არიგებდნენ მაშინ. პლატონმა ვარი უთხრა და მერე ჭუნილი რომ მოისმინა, აჰ, არც არ გავუშვებ მაგასო და მართლა ხმას ამბობდით? ხმა ყველა ხმას ვამბობდი, ბანი პირველი, მეორე, ყველა ხმას ვამბობდი. ჭუნირი მოეწონა განსაკუთრებით პლატონს და იმის მერე გუნდში ვიყავი. ტექნიკუმში მოვეწყე კულტურულ საგანმანათლებლო სასწავლებელში თბილისში, იქაც კარგი წარმატებები მქონდა. იქ დამტოვეს მასწავლებლად, მაგრამ შვილები მეყოლა და ოჯახში დავბრუნდი. ოჯახიდან სამეგრელოში დავდიოდი, მეგრულ სიმღერებს ვასწავლიდი. მეგრელებს ასწავლიდით მეგრულ სიმღერებს? მეგრელებს ვასწავლიდი მეგრულ სიმღერებს და უყვირდათ. მაგი რას ვასწავლიო ახლა მაგი სვანი კაციო მეგრულებს და ეს ალბათ თავიდან. ო, რო ვასწავლე მერე, ო, მერე კი ბატანო, მერე მოეწონა. ჰამლეტ გონაშვილთან მეგობრობდი, ეს იყო 61 წელს პირველი მოწყობილი ვიყავი ტექნიკუმში, მაშინ ჰამლეტ გონაშვილი, გოგი შუკუანი ცხონებული, ისინი არც ერთი არა ახლა. ზურაკაჭკაჭიშვილი, იქ ჩავწერეთ სვანური სიმღერები ჭუნირზე. მოსკოვიდან იყვნენ ჩამოსული პლასტინკები გამოუშვეს და ეს იყო და ეს. ნუ რამდენი რამე რა ერთ სიტყვით. Oh.
დიდოი დიდოი საბილება ბილება ბილება მუშილა ქანისა ბენა ვოი დიდოი საბილება ბილება ბილება რაჭულაძის ისოთნა ვოი დიდოი საბილება ბილება ბილება დასტულაჭადის აგნენა ვოი დიდოი საბილება ბილება ბილება ციცულა ყელისას ბენა ვოი დიდოი საბილება ბილება ბილება ეჩულ ხოშამ საყრას ხოსტი ვოი დიდოი საბილება. ისლამ ბაბუ, ჭუნირს ვამზადებთ, თქვენ ამზადებთ კი? ჭუნირს მე ვამზადებდი, მაგრამ ამასთან ახლო არ იყო ის. ახლა ჩემი შვილი ამზადებს, კარგ ჭუნირებს ამზადებს უკვე. ჩანგებსაც ამზადებს. ხდება, აი, რაჭირდება. კარგი ჭუნირი რო გამოვიდეს, კარგი ტყავი, კარგი ხე. კარგი, რა თქმა უნდა, კარგი. მაგარი ხე, კარგი ტყავი, ცხრისან ყველაზე კარგი ბატკნის ტყავია ჭუნირისთვის. ადრე ცხენის ზუა იყო, ახლა ესენია სიმები და არ წყდება. ჩვენ ახლა ძალიან ბევრი სიმღერა გვაქვს გმირებზე, მონადირეებზე. შემთხვევით, ამირანის თქმულებაზე ხო არ გვაქვს სიმღერა? ხო არ გახსენდება? მისი და ამიორანი და ძმანი, მისი და ამიორანი და ძმანი, ვანი და მისი ამირანი, მისი და ამირან და ძმანი. არც ტექსტი მახსოვს და არც მუსიკა ახლა ეს. ეს ფაქტორ აღარ იმღერება ახლა. არა, არავინ არ მღერის. სად მღეროდნენ ამას? ამას ილია ფალიანის გუნდი მღეროდა ჩემს იქ ყოფნაში. სახელმწიფო ანსამბლიც მღეროდა, მაგრამ ახლა არავინ არ მღერის ამ სიმღერას და უკვე მივიწყებას დაიწყებას მიეცა. ასე ასაკბერე. ისლამ ბაბუ, რაღაცა თქვენი რჩევა რო გითხრათ, რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ახალმა თაობამ, ასე ვთქვათ, შეიყვაროს და შეისწავლოს? აუცილებლად უნდა განათლებამ ამას მიაქციოს დიდი ყურადღება, რომ სკოლებში გაკვეთილები ჩაატაროს და დასახოს გაკვეთილები. ერთი, ორი გაკვეთილი მაინც კვირაში. გოუღეთო ჩაულის ვერლიტივო რისიშოშკარა გოუღეთო ჩაულის ვერლიტივო რისიშოშკარა ჩარგა გოვიხედე ეჩუნ ხო ჩამ ჯოხან ჩარგა გოვიხედე.